2011 წლის 30 დეკემბერს ბათუმის საკრებულოს უმრავლესობამ მიიღო სამარცხვინო დადგენილება, როდესაც ბათუმში თავისუფლების მოედანს შეუცვალა სტატუსი, მიანიჭა სკვერის სტატუსი. ეს ის ადგილია, სადაც განსვენებული არის ბათუმისათვის თავდადებული 50 მებრძოლი, მაზნიაშვილის მებრძოლები და მიმდებარე ტერიტორია 2902 კვადრატული მეტრი გაასხვისა ერთ ლარად მისა უფროსწორად საკუთრებაში ბათუმის აჭარის მთავრობას. აჭარის მთავრობამ გაასხვისა ეს ტერიტორია იმ მიზნით, რომ უცხოელ მოქალაქეს იქ აეშენებინა სასტუმრო კომპლექსი. საზოგადოების ზეწოლის შედეგად მოგეხსენებათ, ტარდებოდა აქციები, ხელისუფლებამ უკან დაიხია, იმ ადგილას ახლა აღარ შენდება ეს სასტუმრო კომპლექსი და ჩვენი მოთხოვნაა, აღუდგეს ამ მოედანს ის სტატუსი, რომელიც ჰქონდა მინიჭებული თავისუფლების მოედნის სახელით. შემდეგ ის ტერიტორია 2902 კვადრატული მეტრი ისევ დაუბრუნდეს ქალაქის თვითმმართველობას და მესამე მოთხოვნაა ჩვენი. 1990 წელს ბათუმში ჩატარდა კონკურსი, რომლის შედეგად გამოვლინდა გამარჯვებული პროექტი, აგერ თქვენ წინაშე არის ეს პროექტი, კიდევაც ეტყობა რა სიძველის არის, გიორგი რამიშვილის პროექტია, სადაც მისი პროექტის მიხედვით ამ ადგილას უნდა აშენებულიყო ეგვტერი ამ მებრძოლების უკმაყოფის მიზნით. ჩვენი მოთხოვნაა, რომ ეს სამი პუნქტი შესრულდეს და საბოლოოდ გადაწყდეს ეს საკითხი, რათა ღირსეული პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, რომლებმაც ბათუმისათვის თავი დადეს. ფრაქცია ბათუმისათვის ითხოვს თავისუფლების მოედნისათვის ძველი სტატუსის აღდგენას. ესაკი, გვითხოვს და ითხოვს თავისუფლების მოედნის დაბრუნება. ესე იგი, სკვერი უნდა დაბრუნდეს ისევ მოედნის სტატუსი. ასეთია მათი მოთხოვნა. რა ვიცი, ახლა მოდი საგვირეკიანს. რა პოზიციებით ამბობს ამას, მაგრამ ჩვენ ბათუმის საკრებულოზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც იქ სადაც გასვენებულნი არიან საქართველოს ერთიანობისთვის დაგუფული გმირები, იმ ადგილს მივანიჭეთ გმირთა სკვერის სახელით. რა ვიცი, თუ ფრაქცია ბათუმისთვის შემოვა ინიციატივით, რომ გავაგრძელოთ ჩვენ ამ თემაზე კიდემ შეობა და გადახვედოთ ჯობია იყოს მეტა სკვერ თავისუფლების მოედანი. და მეორე მომენტი, ბატონო გიორგი, გამოცხადდა კონკურსი იმ ადგილზე, გმირთა უკუთავსაყოფად დაიდგას მემორიალი. აქაც 90 წელს თურმე ჩატარებულა ასეთი კონკურსი ამ ადგილის უკუთავსაყოფად და არის გიორგი რამიშვილის ნამუშევარი. ეს გავთანახი გიორგი რამიშვილი. ეხლა გვაჩვენა მან ნამუშევარი. მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიცი ერთ მომენტს ჩვენეთებავნები. მე არის 90 წელს გამარჯვებული თუ იყო, რატო არ შედგა ეს კონკურსი. ჩემთვის ის კონკურსი ჩატარებული ვერ იყო, იმიტომ რომ რეალურად კონკურსის გამარჯვებულს დამადასტურებელი შედეგები ხო 90 წელს გამარჯვებული არ უნდა აღებულიყო იმ პერიოდში და არ უნდა მოსულიყო 2010 წლამდე, 6 წლამდე. ამიტომ ჩვენ ხელახლა ახლა გამოაცხადეთ კონკურსი, ბევრჯერ ვთხოვეთ მას, რომ წარმოედგინა ნამუშევარი. და მეღო მონაწილეობა სამწუხაროდ მან ეს არის სულო, ამიტომ მიიღეს ხება მონაწილეობა და არის კიდეც ნამუშევარი ახალი, გამოვლენილი ბათუმელი არქიტექტორის, რომელსაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს უახლოეს პერიოდში ჩვენ განხორციელებ და აღმართოთ.